თქვენ კიდე გააგრძელეთ მოყოლა და ყველაფერი დეტალურად მოგვიყევით. Как тебя зовут, девочка? ანა. Анна. Очень приятного. У тебя квартира есть, Анна? ძალიან კარგი. მე მაკნერი ვარ, მე დაგელაპარაკებით თქვენ. საერთოდ ადამიანობის რამე გაქვთ და სიკეთე ოდესმე ჩაგიდენიათ? კაი გამახსენეთ, სხვათა შორის მარინას უყვარს ძალიან სიკეთე. ძალიან უყვარს სიკეთის გაკეთება. ახსოვს ერთხელ სამსახურიდან მოვდიოდი. ბაბუშკა იდგა ტრასაზე იქ. მე ვთხარი ბაბუშკა კუდა იჯერს მეთქი და მოიო. მეთქი მე წაგიყვანთ მეთქი, გამოვართვი პარკები ხელში რაც ეჭირა, ეს ორი დიდი ჩემოდანი იყო მახსოვს. გაუყარე პადრუშკი და ავიყვანე სახლში აუყვანე. რო შევედი სახლში, მეთქი ბაბუშკა ეტა твой дом მეთქი, დაო ჩემიაო. მე ვთხარი ძალიან კარგი მეთქი, მე აქ ჩემი მეთქი. Он говорил, что нету, ვერ დარჩებიო. Зачем მეთქი ბაბუშკა? ჩემიაო ეს სახლიო. აჰა, მეთქი ეხლა ვერ დარჩები მეთქი არა? ნერვები მომეშალა, ავდექი. ამ ბაბუშკას ხელი გაუყარე, პარკებიც ხელში დავაჭერინე და საიდანაც წამოვიყვანე, ისევ იქ წავიყვანე და დინარეში გადავაგდე. ორ დღეში ბინა გადავიფორმე. მერე წავედი, დავწექი, დავიძინე.